გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ე და დღეს გამოვიდა ახალი აპდეიტი თამაშ პაკეტზე 3D-ში და თქვენ გეტყვით რა დაამატეს იქ და დღეს დაამატეს ძალიან კარგი რაღაცა, ეხლა აი აქ იხსნით ყველაფერს და იმცა დაამატეს მეფი, რომელსაც ჩვენ ველოდებოდით. დაამატეს ტყის ლოკაცია, სადაც შეგიძლია დააჭირო თევზი, მაგარია ხო? და დაამატეს ერთი ახალი პერსონაჟი, რომელიც ეხლა გაჩვენებთ. აი ჩვენი სახლი და აი ტყე. სხვა ლოკაციებიც არის აქ, მაგრამ ჯერ არ დაამატეს მაგ აპდეიტში, შემდეგ აპდეიტებში დაამატებენ და მოდი გადავინაცვლოთ ტყეში და ვნახოთ იქ რა არის. და შეხედეთ სად გავჩდით. ტყეა ეგეთი კარგი. 99 Days in the Forest გავს. და მე გამიგია რომ ვინც ეს თამაში გააკეთა, უნდათ რომ 99 Days in the Forest-ის რაღაცა მინი გეიმი გააკეთონ აქ. მაგარი იქნება. მოკლედ შეხედეთ, აქ რაღაცა თევზებია, რომელიც შეგიძლია დაიჭირო. მე უკვე რაღაცეები დავიჭირე, მითიური არსებობს აქ კიდევ. აქ არსებობს მარტივი, იშვიათი და მითიური. მაგარია. აქ შეგიძლია ანკესები იყიდო. მე უკვე ეს ჩვეულებრივია, თავი არ გეძლევა. მე მყიდია აი ეგეთი, მერე მაგას ვიყიდი, მაგას, მაგას და მაგას. მაგარია. და მოდი ზოგადად უკვე ვცადოთ ეს როგორ გამოიყვება, მაგრამ მანამდე მე თქვენ გაჩვენებთ ახალ პერსონაჟს, რომელიც დაამატეს. თუ ჩვენ შევდივართ პერსონაჟებში, დავინახავთ მაგას. აი, შევდე. მე თევზე დაამატეს, შეხედეთ. მაგარია, ხო? ხო, ჩემი აზრით მაგარია. მაგრამ მე ეხლა არ ვიყიდი. არ მინდა, ნჯაბია დრინდას ვითამაშებ, რომელიც მყავს აქა. ეს პერსონაჟი წესით პირველ რელიზშიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ რატომღაც ანუ არ იყო რატომღაც. და კიდე ბევრი პერსონაჟი, რომელიც ახალი დამატებულია, თავიდანვე უნდა ყოფილიყო, მაგრამ არ დაამატეს და რატომ არ ვიცი. მერე გაჩვენებთ მაგ პერსონაჟებს. კარგი, მოდი უკვე დავიწყოთ და ანუ როგორ მუშაობს ეს ეგეთი მექანიკა. ვაჭერთ დაწყებას და აი იქ ეგეთივე მექანიკა, როგორც სპაგეტის გატექვის მენდო. შევედით აქ რაღაცა ნაირი ხოდბარისავითაა, რომელიც იწევს და როდესაც ბოლომდე ავა, ჩვენ ვიჭერთ თევზს. და შესაძლოა რომ რაღაცა ახალი თევზებიც ამოგვივიდეს. ოპ, ოპ. რთული. აი ეგრე. აი ეგრე გავაკეთეთ ყველაფერი. მოკლედ მეგობრებო, თქვენ მგონი მიხვდით რანაირი აქ მექანიკაა. მოდი კიდევ ერთხელ ვცადოთ. ოპ. იმედია ახალ თევზს მაინც დავიჭერთ. ძალიან მინდა ახალი თევზი. ო, თევზის ტელეფონი. ეს რა და ეს რანაირია? ო, ეს იშვიათია. მითიური ჯერ არ მაქვს. მგონი მითიურები რომ დავიჭიროთ, უნდა ანუ უფრო კარგი ანკესი უნდა ვიპოვოთ, მე ეგრე მგონია. აბა კიდევ ერთხელ ვცადოთ, ეგ ამოგვივარდეს. ო, კლდის ვირთევზი, რამე ახალი. რა მაგარია. მგონი უკვე ახალი რაღაცეებიც ამომივარდება ეხლა. თუ ეგრეა, მე მთელ იშვიათ თევზის ინდექსს გავავსებ. ადვილი მე უკვე გავავსე. და ეხლა უნდა იშვიათის ინდექსი გავავსო. აი ესა. რამდენი დარჩა? 1 2 3 4. ოთხი ცალი დარჩა და მითიურიდან ხო არა, მითიურიდან არაფერი არ არის. კარგი, მოდი კიდევ ვითამაშოთ. იმედია მაგ ცდაზეც რამე ახალი იქნება. ოპ. ოპ, ოპ. მიდი. მიდი დრინდა, შენ ყველაფერი გამოგება. კარგი. კარგი. მოდი რაღაცა სათევზაო. აბა, აი ეგა. რამდენი ფული გამომართვა რა? ეგ თუ გამოგვივა რა სახლის დაჭერა. ოპ. აქ ქულს მე ავიღებ. ეი, ნუ ეგებ რამე ახალი. არაფერი ვერ გავიგე, სად არის რამე ახალი თევზი? კაცრა, აი თევზი მინდა. აბა კიდევ ერთხელ. სანამ რაღაცა ახალ თევზს არ ამომიგდებთ, არ დავწყნარდები. აბა ეი. ო, ნუ როგორც იქნა პროფესორი კარასი, ვიღაც ყველაზე ჭკვიანი თევზი, იცის ირმის ყველა საიდუმლო. რა მაგარია. რაღაცაში გამოდგა მაინც ეს ანკესი ტყვიად არ გვიყიდია. ოპ, ოპ. აი ეგრე. და ეს საიდანაა? იშვიათისგან? კი, პროფესორი კარასი იშვიათისგან ყოფილა. ო, ქული. აბა კიდევ. ძალიან მომეწონა ეგ რეჟიმი. იმედია შემდეგ აპდეიტებში დაამატებენ 99 Days in the Forest-ის რეჟიმს. ძალიან საინტერესო იქნება ეგეთი რეჟიმი რომ მქონდეს 99 Days in the Forest-ი თამაშ პაგებზე. ძალიან კარგი აზრია. თუ Roblox-ის გადმოქაჩვა არ გინდა, შეგიძლია ითამაშო აქა 99 Days. თუმცა რატომ არ უნდა გინდოდეს? თუ 99 თუ 99 Nights თამაშობ, რატომ არ უნდა გინდოდეს Roblox-ის გადმოქაჩვა? ვერ გებ, მაგრამ თუ არ გინდა, არ ვიცი მართლა რატომ, შეგიძლია აქ შემოხვიდე და აქ ითამაშო. კარგი, მოდი გავაგრძელოთ, რომ და შევიცალოთ, რომ ახლა მე რა ხდება ამდენ ფულს რატომ მაძლევს თამაში? ეს კარგია ხო, ბევრი ფული მექნება, მაგრამ უცნაურია მართლა. ღრუბელი თევზი ვაიმე. მომწონს, კიდევ მინდა რაღაცეები. მაგარია. ეს საიდანაა? ეცა. ვერ ვიჯერე. აა, პირველი მითიური დავიჭირეთ! მაგარია. ყველაზე მაგარი რაღაცა რომელიც მენია. აბა კიდევ ერთხელ ვითამაშოთ და შევეცალოთ რომ კიდევ რაღაცა თევზი გავაკეთოთ. დავიჭიროთ. მომეჩვენა რომ ისევ ის რაც ღრუბელი თევზი დავიჭირე. ხო. წესით კიდევ მაგ თამაში კიდევ და დააბატოთ სხვადაერი თევზებიც, ლეგენდარული, ეპიკური და კიდევ რაღაცები, სეკრეტები კიდევ. ჯერ არაფერი. ოპ, ო, პიცა. ეს არც ისე ხშირი თევზია. აუ, ნუ ეგ რაღაცა მაინც რა, ძალიან ეხლა არ გამოგვივიდა. აბა კიდევ ერთხელ და თუ არაფერს ახალს არ დავიჭერ, გავაფრენ. მიდი. ძალიან ხო. 20%-ზე მაქვს. მაგ თამაში სინამდვილეში არ ვიცი რატომ არაფერს არ მაძლევს. კიდევ ერთხელ არა. არა. აუ, გადავიღე ეხლა რა. ნუ ეგ ახალი მოიცეს რაღაცა, ანუ ძალიან ეხლა. არაფერს არ მაძლევს. კარგი, კიდევ ერთხელ აბა. თუ გამოგვივა რაღაცა რა. ჰოპ, ჰოპ. არა. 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 არ არის. არ ვიცი რა, ვერაფერი მოვიგე. მე აღარ მინდა მეტი თამაში. კარგი, მოდი ჩვენ სახლში და ერთხელ მაინც გავტეხოთ სპაგეთი მაგ ვიდეოში. ჰოპ, ჰოპ. ჰოპ, ჰოპ. მიდი, მიდი, მიდი. ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. მაგალითად დავიწყებ ლაიკების და ჩემი არხის გამოწერა. ყველას ნახვამდის.